აქამდე ხო გაკვეთილებს გთავაზობდით ხოლმე და ახლა ინდური იუმორი უნდა შემოგთავაზა თეონს განუსმინეთ. ეს ფობა რა არის რა ხო არ არსებობს არა ვინმეს გაუგია საერთოდ იაპონური იაკუზა რაღაცა იტალიური მაფია რა ინდური რამე გაგიგიათ ეგეთი არა ყავდეს აბრაგები და ყაჩაღები და ეს რა წარმოვიდგინე ესე უხსნიდი გაიგე აი მაგალითად ხარებადო გოგიაშია რო გოგიარო ეს ფსატის თო იმას იარახ და დაგაჟდა სიკვდილის ბუზია ინდოეთში ეს იქნება ეს ის დაგაჟდა სიკვდილის ხერები ინდოელი 1000-ში არავის საქმე შეერე მე და ნუცმერი ჩა აი ძან სტუდენტوار მე გონი დროა დაუბრუნდეთ უკან თორე ამას უკვე ისიც ეს თავის კატუნები აგი